დაკავებულია საშიში ინფექციური დაავადება. ციფრა გადამდებია. იწვევს მაღალ სიცხეს და გამონაკლას. სიცოცხლისთვის სახიფათოა. დაიცავთ თქვენი თავი და ბავშვები. თუ დაავადება გადატანილი გაქვთ ან აცრილი ხართ, მაინც. აცრები ჩატარდება 2008 წლის 20 ოქტომბრიდან 2 ნოემბრის ჩათვლით. ვაქცინა უსაფრთხოა. აცრა უფასოა. ჯერ კიდევ არ წასულ ხართ ასაცრელად. Ну да, аყოვნებ, აიცერი და დაამარცხე წითელა და წითურა.